Rachel Bizinas, she ships. Ara Daijerut, Arceti, Chuentaganis, Arashinia Bizinas. Arceti, Chuentaganis, Upros, Sam Germeti Rodaus, the Taham Darbash, the Kawasot, Arceti, Chuenis, Arashinia, Chemichatulit, Taushits, the Bullushits, Arashinia Bizina Ivanishus. Tras Erti Didishek, it was Nishan. Visi Eshinia personal rat Bizina Ivanishuls. Bizina Ivanishuls Eshinia Ertaderti Katsis de Damitaze. Esari Mikhail Saakashvili. Arda Gadroru Mikhail Saakashvili Chamoides the Chairto Samsak. Rogorunda Mohteses. Katsu Chamo Es Rogorunda Mohtes. Es Hwasakitche. Mewambo Satkmes. Imitoro Cheni, Halkis, Mishnelovani, Natsili, Aris, Amis, Molodinshi. მე გეუნებით 8 წელია ვეჯაჯგურებით ბიზნესს. უпроსორად მე 4 წელი თქვენ 8 უმრავლესობა თქვენთაგანი. ხო ნაწილი ჩემსავითა. 8 წელია ვეჯაჯგურებით ვერაფერი ვერ უქენით. ხალხო, უნამუშოს, ნამუსზე, ნუ ელაპარაკებით. მას არ შე ვიტყვი ერთი წუთი. ერთ ოფში ვარ და რა დროზე ხოდი ოფში ვარ, ხო? ერთი წუთი. ნიკა, თქვი გუშინ, მე წუთი და მე თქვი გუშინ გუცმელად. ისა, ნიკა, ჩემო კარგო, ჯერ დავასრულე. შენ უბაზალიკიზე კი არა, აზურმელიეს რო იყოს, ასე ვინც ვისაც შემოაქვს რაღაცა ხინჯი ოპოზიციურ პარტიებს შორის, ასე მიუღებელი ჩემთვის. მიშა შემოაქვს ხინჯი? შენ, აი ხა რასაც აკეთებ. აი ხა რასაც აკეთებ, რაღაცა ხარ რავშები. საჭირო კარგი. აბა რავშები მიხარი, დაცა არის რა. კარგი, არ არის საჭირო გულას რა. რა და დაბადებული არ იყავ შემდე ბოლშევიკებს რო ებძოთ დაბადებული არ იყავ ახლა ეს ნამდვილად საჭირო არ არის აქ უკაცრავად დაერგუეთ რა თქვენი არეშინია ბიზნესს რა გუბას პოზიცია გავიგეთ მარტო მოგზავნილი ხო არა ხარ რა გინდა მარტო რას ემსახურება შენ რას ემსახურება რას ემსახურება რას ემსახურება შენ ისაუბრე რას ემსახურება შენ ისაუბრე მოგზავნილებს თავი და ემსახურება ან ვისულ ახიკარ ზონის მოძე საერთოდ გამოდიხა და მორალს კითხულობა ისველი რა. კარგი, ხელი მოაწერე, გეხოცები თუ აწერ, თუ ეს ახლა რა საჭირო იყო. კარგი. რა არის რამ დაგაკომპლექსად? ამ მიშა სააკაშვილი რა გეშინია, ზუყველა. კაი, ხელი მოაწერე, ხელი მოაწერე. ერთი წუთით რა. ყოველდღიური ურთიერთობა მიღე სააკაშვილთან. დიახ. არავი. ხო, ხელი მოაწერე, ხელწერე, რა არის? როგორც არის მიღე სააკაშვილი. დავალებ არა მასე. ერთი წუთი იქცევი როგორც პროვოკატორი რა გინდა ვერ გავიდე როგორც არ მინდა შეთა დაუბარი შენ გამოდიხარ ყველაზე პატრიოტი ადამიანი და დანერჩები ჩვენ ვართ ნიკა ყველა აპარატი და დაბადებული სადო ის უნდა ღია შენ ბძოლა ერთი წუთი ხანაკეთა ერთი წუთი შენ სად უნდა გენახა მე სადაც ვიხარ რა რაგი რაგი და ვერ გარკვეულ პროვოკატორი ან არ მოაწეროთ და გეუნები და პირობა და პირობა დავდე პირობა დავდე თელი საზოგადოების წინაშე ნებისმიერი ადამიანი ოპოზიციურ პარტიებს შორის გამზანდი თქვენ ადგილზე და ერთი წუთი ერთი წუთით რატო დადის მომეცი მიკროფონი გათ დაჯეკი სადმე დამზანდით ბატონ გუბას დაიღალე რა და დაიღალა ეს ხალხი კიდე დაიღალე რა რითი დაიღალა უთხარი თანხავს ნო რითი დაიღალა შენ ვერ გავიგეთ როგორ იცი და ახლა ამიხსენე შენ მე რომ მიხელ სააკაშვილი ვახსენე რატო იშლება ეს გაერთიანება მითხარი მიგეთა რო ისა ბატონო? რა გინდა შენ შეგვარ? გვინო ხო? რატო იშლება? რატო იშლება? მითხარე. ბატონ გუბას დაბძანდით ჯერერთი და ჯერერთი დაბძანდით ბატონ გუბას. აი მითხარე რა. აი ბიზნეს. ბიზნეს. თამაშ აი ხა თამაშობ შენ. უნამუსო შენ და ნიკა დამშვიდეთ. ნიკა ნიკა უნამუსო კი არა. უნამუსო ხარ შენ მართლა რაც იცი ახლა კაცი ხარ. სად რა უნდა თქვა პირველ რიგში ეს უნდა იცოდე. ჩიხში ნუ შეყავთ ეს ხალხი თქვენ. ვის შეყავთ ვიცი და თქვენ. კარგი დავასრულეთ გუბას. ხელს თუ აღარ წრეზე 8 წელი ძადია კაცო. კაცო ხელს თუ აღარ აღწევთ. აგეცვათ ის ისე ამორჩევლები. ერთი წამით ბატონ გუბას უკაცრავად ეხა. ერთი წუთით ყველა ერთი წამით ეხა აქ მოგეცით. რა დაკომპლექსებული ხარ სამიშა? თქვენი არეშინია ერთი წუთი. ერთი წუთი. ან დაასრულეთ ბატონ გუბას, აქ ის არ არის უკაცრავად, საწინ და უკასიარული. რა ზევსი? კარგით, მადლობთ. რატო გამოიწვია ამან? რატო გამოიწვია შენი განერეულება მითხარ? რა ვთქვი? რო სააკაშვილი დრო არის და ამორი არ აკოლოში მოგებული რაჩევი ბიზნეს ვერ ვერევი სად გინდა ვერ ვერევი ერთი წუთი გუში სადიომე რომელ უბათანი დექი რომელი მუშტი მოხდა რომელი არა შეუშვირე შუბლი რომელი ხმა დაიცავი რა გააკეთე ნიკა ოფისიდან არ გამოსულხარ თელი დღე
არჩევნების დღეს. ბატონ გუბას, კარგი. მე ვერ ვიგებ ახლა რასაკეთებს ახლა სინამდვილეში. მე შემიძლია. ხე, ან ხელი მოაწერეთ, ან დამშვიდეთ თუ შეიძლება. იმას რომ მეორე ტურში არ მიიღებთ მონაწილეობას და მანდატზე უარსავთ. კაცო, მე ჩემ დიდით მოაწერეთ ხელი თუ არ ღებულობ. კარგი, მე დავასრულებ, თუ შეიძლება ჩემსას. არა, დიდი გამოცდილი სამას. გავიგეთ, თქვენ ეს ეგ თქვენ ხელი მოაწერეთ და რასელის მე მართალი გითხრა თუ უცნაურია ჩემთვის რომ გუბასანიკიძე იცავს გუბასანიკიძისგან ვისმენთ ეხა ბატონ გუბას მიშა სად უნდა იყოს იმას და ნაციონალური მოძრაობა. მიშა უნდა იყოს საქართველოში, მოჩა და გათავო. ეგ არის ეგ არის მისი გადასაწყვეტი და დაბძანდით ხან ბიძინასაკებ ხან მიშასაკებ ხა პეტრიშიაკებ პავლეშე მიშაზე მეტი მიშისტი გადაბე შევარდ ეხა ავქვები მე მიშისტი კი არა მიშისტი არა ჩამი ბიჭო შენ გაასორე ლაბარაკი მართლა დაბძანდით რა შვილო მოიკითხე მართლა შენ დაბძანდით არ მუდადი ხარ სტუდიაში ეს არის ზნედაცემულობა იმის მაგერად ხალხი გაახრევო, იბრძოლო, გამოდიხარ და ის ხარგონია რომ შეიძლებაoverline ვინმე რაღაც ნუ დაატარებ ამ ხალხს აღმადაღმა. კარგით, ბატონო. აღმადაღმა, ნუ დაატარებ ამ ხალხს 14000 მა. კარგით, მოკლედ დავასრულეთ გადაცემა 14000 მა. შვილო რა. რა 14, ნუ კამასო? მე გავჩერდები, დავდუნდები. აგერ ახარ თქვენ? აგერ არის 10-ში ესა კვირა არ მაინტერესებს გოდიში რომოვა ხალხი მაინტერესებს რას თავაზობთ იმ ხალხს გამოხარ დაიწყებთ ბიზნეს გინებას გავიგეთ ბატონ გუბას თქვენი პოზიცია გავიგეთ მე გითხარით შემოგთავაზე არ მომიდეს ჩვენ უშო არა არა ხარ წინააღმდეგი აა ეს დიდი დიდი ამბავია ხარ ეს ამბავია შეიძლება აი რაღაც შენ აი მართლა მაინტერესებს რა ბატონო ვინ დაუშალა ჩამოსვლა კარგი და არ გვინდა ამსაკითხის განხილვა ა დაილაპარაკეთ სხვაგან მე შეგახსენებთ ყველას რომ მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლის საკითხი აღარ წდება არც მის ირგვლივ არის ეს კოალიცია თუ შეიძლება დაცვა ჩაერიოს დაცვა ჩაერიოს მე შევაჯამ მე არ მინდა რეკლამაზე შეგნებულად არ გავდივარ შემეძლო გავსულიყავი და სალაპარაკო არ მინდა რომ იყოს მე ყველა შევახსენებ რომ ჩვენ აქ არ წვეთ მიხეილ სააკაშვილის პრემიერობის საკითხს მან თვითონ თქვა ამაზე უარი